როცა ახალგაზრდა ვიყავ, ნუ ეს დაახლოებით 10-12 წლის თუ შეიძლება ეგ მომენტია რა. თქვენთან ხო არის ბირჟა, ჩვენთან არის ერობანი. შორი ახლოს მიდი, არ ვიცი რა ისთვის მახდა ეგრე, ნუ გავიგონე. იცლებაო, სოფელი დაიცლებაო, მოვა დრო, დიდი დრო არ სჭირდებაო და ერთმა თქო, იმ მეორემა და ის ერთი ამბობს, აი ეგ მაქვს ყურებში, ეგ არ იკარგება ჩემ მხრიდან. დარჩებაო, მაგრამ მე ის მენანებაო, ბოლოს ვინც დარჩებაო და აი ამას დაინახავს. მე რა ვიცოდი რომ ეს მივიქნებოდი. მე როგორც მტკივა, იმას ვერ ვიტყვი. არ შემიძლია, ნუ არ არსებობს ეგეთი სიტყვა, რომელიც აი ჩემს გრძნობას და ჩემს მდგომარეობას სიტყვით გამახატავს. არ არის ეგეთი სიტყვა. დრო მოვიდა გულო და ეს ამას წამალი არა აქვს. ადამიანი რო გაჩერდეს, იმას უნდა ჰქონდეს სამუშაო. ხელისუფლებაში უნდა იყოს ადამიანი, რომელიც თავის თავზე კი არა, ხალხზე იფიქრებს. იმ მთავრობაში ვინები არიან? ბირჟავიკები. ბირჟავიკები. პირველ რიგში უნდა ეშინოდეს დასჯისა და ეშინოდეს სირცხვილისა. თავი არ შეირცხვინას. ეგეც იპოვნი ეხლა?